წელიწადში, რაც დღევანდელი კანონმდებლობით მერის ვადებია, რუსთავი შეიძლება გახდეს საქართველოს ყველაზე პოპულარული და წარმატებული ქალაქი. შესაძლებელია. Და რატო? Იმიტომ, რომ ამ ქალაქში არის უზარმაზარი პოტენციალი და ეს პოტენციალი ხართ თქვენ, ადამიანები. Am ქალაქში არის შეკრებილი საქართველოს ყველაზე დიდი ავანტურისტული სული. Am ქალაქიდან, am ქალაქში ჩამოვიდა მთელი საქართველო თავისი ფესვებიდან აყრილი, ჩამოვიდა მთელი საბჭოთა კავშირი და ააშენეს ეს ულამაზესი დაპროექტებული, აი ესე კოხთათ მოწყობილი ქალაქი, რომელსაც ეხლა ესე გააფთრებით, როგორც იმას ცოცხალ ორგანიზმს აჭრიან ხორცებს და ქმნიან ამ ქალაქისაგან რაღაცა მონსტრს, რაღაც იმის თურქეთში რო გადადიხარ, აი ამ გაყოლებაზე რომ მახინჯი ისინი იყო ხომ მეგახსოვთ, ბუტკებიანი რაღაცა, ესე თურქულ გაუგებარს, თურქულს არ ვერჩი ზოგადად, მაგრამ გაუგებარ წარმონაქმს. Მე ვიძახი რომ ამ ქალაქისაგან თქვენთან ერთად ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ მართლა საოცრად მიმზიდველი, პოპულარული და პრესტიჟული ადგილი მთელი დანარჩენი საქართველოსათვის.